გაგვიწყდა ვიდეო და მეორე ნაწილს შემოგთავაზებთ მისი კოლექციის. ანუ შენი პირველი თოფი რომელი იყო? ჩემი პირველი თოფი აი ეს არის თოფი. ნამუშევრები ეს. ხო, აქ პატარა ლულაა, მაგრამ ძალიან საინტერესო ჩახმახია. აი ეს არის ძალიან გრძელი ლულა რა. რამდენი სანტიმეტრია ეს ლულა? 1.23 არის ლულა. ძალიან, ხო, ნუ ამისი 90 სანტიმეტრი სტანდარტული. კი ბატონო. და შენ გაქვს ასევე დამბაჩები. აი ძალიან. ანუ ეს რა არის? ანუ ეს არის კამეჩის რქა, ზარნიში, სპილოს ძვალი და ძალიან მინიატურული ლულა. გასრულა შეუძლია. ხო, მოკლედ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ თქვენ გაქვთ ძველი ლულა ან გინდათ აღდგენა რესტავრაცია, მიმართეთ ჩვენ პატივცემულ ბექას Facebook-ის გვერდს დავდებ და შეღავათიან ფასებში აკეთებს რესტავრაციებს ქართულ კავკასიური იარაღის ბატონი ბექა. დიდი მადლობა, გვიყურეთ ჩვენ. მობრძანდით ქართული იარაღის მუზეუმში, მისი გაკეთებული თოფებია, ერთად გვაქვს ხოლმე გამოფენები და მოკლედ გახსოვდეთ წარსული, რომ გქონდეთ მომავალი.